ელენე ავსაჯანიშვილი გახდათ სცენაზე, რომელსაც რა თქმა უნდა ვიწვევთ ჩვენს სატახტო ქალაქში, დაბზადით თუ შეიძლება. გესალმებით. ხალბატონი ელენე გვესტუმრა შვილებთან ერთად, ელენესთან და ანასტასიასთან ერთად და რა თქმა უნდა მურთას ჩიხვლაძე კომპოზიტორი. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. არაჩვეულებრივი სიმღერა იყო, მადლობა შესრულებისთვის. როგორ ბრძანდებით? ძალიან ხო, ამ სიმღერაზეც ერთი-ორი სიტყვა ვთქვათ და შემდეგ პრემიერა იყო, უნდა უთხრათ ჩვენს მაყურებელს. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, ამაღლებული განწყობით. რაც შეეხება სიმღერის პრემიერას. სიმღერა დაწერილია ბატონ მურთას ჩიხლაძის მიერ, კომპოზიტორი გახლავთ მურთას ჩიხლაძე, ლექსის ავტორი გახლავართ მე. აჰა. გასაგებია. შეიძლება შესრულებულია საპატრიარქოსთან არსებულ ხმისჩამწერ სტუდიაში კომპოზიტორ აზისის აკადემიკოსთან ბატონ მერაბ მამულაშვილთან. აჰა, ძალიან სასიამოვნო. შვენიერია. შენ არის ძალიან ლამაზი და სასიამოვნო რა. ნამდვილად უნდა ქალების სტილის ცოტა ბატონ მურთაზის უყვარს რეტრო და ცოტა რეტროც არის. კი ბატონო, აბა ბატონო მურთას თქვენ რო გკითხოთ, ანუ ამ სიმღერის შესახებ, თქვენი ურთიერთობის და ნაცნობობის შესახებ ელენესთან და აი როგორ მოხდა ამ სიმღერის შექმნა, ასე ვთქვათ და გამოტანა სამზე. კი ბატონო, ეხლა გამომზეული. მიწვეული ვიყავი ერთ ადგილას. დიახ. ოჯახში. კი ბატონო. და რომ მივედი იქ დამხვდნენ ესენი. და გოგონები კიდე. კი ბატონო. აი იქ იმღერეს. იმღერეს ამის ხმა მომეწონა. დიახ. და მე ელენეს შევთავაზე რომ მე სიმღერა შენ დაგიწერ და შენ შეასრულე. და მარტივად მოხდა ყველაფერი. მარტივად მოხდა ყველაფერი. ტექსტი თვითონ დაწერა, ეს ჩემთვის უფრო კარგი იყო, ვიდრე ციგნებში ეძიოდა ვიღაცებს უთხრა. კი, რა თქმა უნდა. დამიწერე თქვა. კი. და ასე მოხდა ჩვენი დაახლოება კიდე. ანუ ეს იყო პირველი, ასე ვთქვათ, ხო, თქვენი ასე ვთქვათ, ავტორ შემსრულებელ პოეტთან და ასე შემდეგ და კარგია. დასაწყისი მოკლედ გვალზე აპირებთ ალბათ გაგზავნებას ასე. ერთი ორი სიმღერა გამზადებული მაქვს. აჰა, ძალიან კარგი გასაგებია. ბავშვებს უნდა შევეკითხოთ ხა. ეხლა გადავიდეთ ბავშვებზე კი ბატონო. სახელები, ასაკი, ეს მიკროფონიც. გამარჯობა, მე ვარ ანასტასია. ვარ 16 წლის. სკოლაში ვსწავლობ. 16. მეც სანამ შენ ზამიკოზე გადახვალ, მაინტერესებს შენ თუ მღერი. ჩემთვის ახლოს მიკროფონი. ხოლმე სახში, მაგრამ დიდად არა. უფრო ვუკრავ ხოლმე ფორტეპიანოზე. ანუ მაინც მუსიკასთან ახლოს ხარ, ხო? თუ გაქვს ეს პროფესია არჩეული. ჯერჯერობით არ გადამიწყვეტია საბოლოოდ, მაგრამ დაახლოებით არქიტექტურობას ვფიქრობ. დაახლოებით არქიტექტურა არის ესეთი საქმე. სფერო. ძალიან კარგია. თლათ არქიტექტორი რო ახარ, დაახლოებით ხარ. ეძებს ძიებაშია ჯერ. კი, ესე არის. აბა ანდრია შენ? მე ვარ ანდრია და დავდივარ სკოლის მოსწავლე ვარ და ასევე ვარ სპორტსმენი კარატეზე და კრივზე დავდივარ. აჰა, კარატეზე და კრივზე. კარატეზე მაქვს ვიქამარი და ვარ თბილისის ჩემპიონი, ასევე აა, გენაცვალე, ხოჭა? ვარ ნაციონალური და ასევე ბოქსზეც დავდივარ ყოველ წელია და სპორტულად ცხოვრობ. მე ვატყობ შერეული ორთაბრძოლების ის იქნება, ანუ გინდა იმას გამოიყენებ კრივს, გინდა კარატეს. მაგრამ მე ნერვიულობ და ო, მესმის. MMA თუ იცით, MMA. რას ქვია არ ვიცი. და დამიშალო. ხო, კაი ხარ. რასთავარია ცხოვრების ჯანსაღი წესით იცხოვრებ და თან პასუხისგაცემა მინიმუმ შეგეძლება ვიღაცეების. ძალიან კარგია ბავშვები და როცა ჯანსაღად იწყებს. რა თქმა უნდა, ბავშვის აღზრდას თავარია აღზრდაში, მაგრამ მე მეშინია, იმიტომ რომ ბიჭია და ქუჩა მაინც ყველაფრისთვის ათ იქნება. სპორტსმენია, ცდილობენ ჩაითრიონ რაღაცა პატარ-პატარა ჭხუბში, რაც ჩემთვის ძალიან სანერვიულოა. ნუ ახლა ეს რას ჭკვიანი ბიჭია? ძალიან ჭკვიანია და ძალიან კარგი ბიჭია. მოდი ახლა გეგმები ჯერ ის უნდა თქვა ძალიან ესეთი იშვიათი გვარის წარმომადგენლები ხართ მზარელოა. სწორეს ვამბობ, ხო? ძალიან, რა ვიცი, მე პირველად შემხვდა. მაშინ დავისწავლე ეს გვარი. ვერ გამოვთავდი. ხო, მეც იმედო ჩავხედე ხوارში მეშლება თქო რა, მე თქო და. კი, პრობლემა იყო.
ზარელუა და ნუ მე ახლა დავიწყეთ ფრანგულად უფრო ლამაზად გამოიტყვა ზარელუა. ო, ზარელუა. ისე აი ზარეული რო ხარ, ზარეული რაღაცა, ზარელუა. ირაკლი, შეთავაზ. კი, აუცილებლად. კი ბატონო, ჩვენ რაღაცა სიუჟეტი გვაქვს. არა, ჯერ გეგმების შესახებ რომ კი, ხო არა, შემდეგ რომ მოვამბობ. გეგმები სამომავლოდ ისე უკავშირდება სიმღერას, რამოდენიმე ხანში გვექნება მეორე სიმღერის პრემიერაც. კი. ჩაწერის პროცესშია ასევე სიმღერები, მუშავდება და მაყურებელს შევსთავაზებთ. ძალიან კარგი. ახალ სიმღერებს. კი ბატონო, ესე იგი გელოდებით სიახლეებით. უღრმესი მადლობა ბავშვებო, ქალბატონო ელენე, ბატონო მურთაზ. დიდი მადლობა. გელოდებთ რა თქმა უნდა. პრემიერებით